ზოგადად კინოთი და ხელოვნებით დაინტერესებული ადამიანებისთვის ეს იქნება ძალიან კარგი პროგრამა, ორი მიმართულებით, ერთი დამწყებებისთვის და ასევე ადამიანებისთვის, რომლებიც უკვე არიან ამ სფეროში, უბრალოდ უნდათ მომიჯნავე დარგების ათვისება, მაგალითად ადამიანი არის სიტყვაზე კინოში, ოღონ არის გამნათებელი, მაგრამ უნდა რომ გააგრძელოს უფრო ფართოდ, მაგალითად რეჟისურა, დაიწყოს პროდიუსინგი, ისწავლოს კინოოპერატორობა და ასე შემდეგ, ანუ მათვისაც, ანუ ესე ვთქვათ, ადვანსდ ადამიანებისთვის, რომლებიც უკვე არიან სფეროში, ან ვინც იწყებს უფრო ნოლიდან ამ სფეროში. მიზანი არის, რომ შევქნათ სამაგისტრო პროგრამა, რაც ნიშნავს, რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანები შეიძლება ჰქონდეთ ბაკალავრი, მაგალითად